ბარიატრიული ოპერაცია გავიკეთე, იმიტომ რომ შაქრის მაღალი დონე მქონდა, სულ მეძინა, სულ თავის ტკივილი მქონდა, რაღაც დისკომფორტს განვიცდიდი, როგორც ფსიქოლოგიურს, ისე ხორციელს ძალიან მაგრად მიჭირდა. მალე ვიღლებოდი, ასე რომ ვთქვათ, ამას ეს შაქარი რო დაემატა და სულ თავის ტკივილი რო მქონდა, ხელს მიშლით აქედან გამომდინარე, გადავწყვიტე რომ ჩემს ცხოვრებაში რაღაც სიახლე ყოფილიყო და საბედნიეროდ დავამარცხე ძველი ჩემი ჩვევები, ცხოვრება, შაქარი, სიმსუქნე და დღეს ფაქტობრივად 1 წლის უკან დავიბადე თავი და ეს ყველაფერი იყო ღია მოსიაშვილის დამსახურება. ბატონმა ირაკლიმ საკონსულტაციოდ მოგმართა 2024 წლის ნოემბრის თვეში. უჩიოდა ჭარბწონას, ადვილად დაღლას, დემოტივაციას. კონსულტაციის მსვლელობისას გავარკვიეთ, რომ მორბიდული სიმსუქნესთან ასოცირებული დაავადებებიდან ყველაზე მეტად უკვე აწუხებდა შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2. პაციენტის წონა იყო 150 კილოგრამი, სხეულის მასის ინდექსი 45. მულტიდისციპლინარული გუნდის მიერ პაციენტის შეფასდა, ოპერაციის მეთოდად შერჩეული იქნა სლივგასტრექტომია. ოპერაციიდან გასული არის 1 წელი, ამ 1 წლის განმავლობაში მე დავიკელი 70 კილო. ჩემს ცხოვრებაში ეს არის რაღაც განსხვავებული, რამოდენიმე თვეში რომ მივედი ანალიზების გადამოწმებაზე, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო ჩემთვის, ექიმმა ტაში დაუკრა, ასე რომ ვთქვათ, რომ შენ დაამარცხე შაქრიანი დიაბეტი. ჩემთვის ეს იყო შოკი პირდაპირ, იმიტომ რომ არ ვიცოდი რა მეთქვა. ერთ მქონდა სახლში მივსულიყავ და ოჯახის წევრებისთვის მეთქვა და მიხარებინა, რომ ანუ შაქარი აღარ მაქვს, დიაბეტი აღარ მაქვს. ოპერაციიდან 1 თვეში 4 ზომით პატარა შარვალი რო ვიყიდე, ეს იყო უკვე ჩემთვის რაღაც თავიდან დაბადების შეგრძნება. რომ შევაჯამოთ, ჩვენ გვაქვს 70 კილოგრამის კლება. პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა საგრძნობლად გამოსწორებულია. აღარ აქვს შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2, აღდგა ცხოვრების ხარისხი. ოპერაციის მიზნები უნდა ჩავთვალოთ, რომ მიღწეულია.